თუ გინდა, რომ ის თავდაჯერებულობა გქონდეს ახლა, ის თავდაჯერებულობა, რაც გჯერა, რომ რაღაცას რომ მიაღწევ, მაგის მერე გექნება. მაშინ მაქვს შენთან შეკითხვა. როგორ არის შესაძლებელი, რომ გააკეთო ისეთი ქმედებები შენს ცხოვრებაში შენი მიზნისთვის? თავდაჯერებულობა როცა გექნება იქ სადღაც შორს. როგორ არის შესაძლებელი, რომ გააკეთო ის შენი ქმედებები, რასაც შენ ყოველდღიურად აკეთებ იმ თავდაჯერებულობით, რა თავდაჯერებულობაც შენ გჭირდება რეალურად იმისთვის, რომ იყო იქ, სადაც გინდა რომ იყო. და საბოლოო ჯამში უკვე ხვდები ადამიანი, რომ არ არსებობს არანაირი მომავალი, არ არსებობს არანაირი წარსული ამ შემთხვევაში, ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ მახსოვს, ერთხელ ერთი გოგო მეუბნებოდა, რომ აი ერთ თემას გავაკეთებ აქ გერმანიაში. ნუ აი ამას გავაკეთებ, ამას მივაღწევ, და მაშინ მექნება თავდაჯერებულობაო. კი, მიაღწია მაგ ყველაფერს, გააკეთა ეგ ყველაფერი, მაგრამ აქვს თავდაჯერებულობა? არ აქვს. აი ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი. ეს საკმაოდ ღრმა თემა არის და საკმაოდ სამუშაო თემა არის და კი, თავდაჯერებულობის აწევა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია.